დღეს უკვე 17 მოწვევის პარლამენტმა მუშაობა ოფიციალურად დაასრულა და უკვე ასევე შესრულდა ჰიმნიც და შეიძლება ითქვას რომ დეპუტატები უკვე დაემშვიდობდნენ სხდომათა დარბაზს და დატოვეს სხდომათა დარბაზი სწორედ ამ ჰიმნის ფონზე, თუმცა არ არის გამორიცხული რომ რიგგარეშე სხდომაზე ამ მოწვევის პარლამენტი ისევ შეიკრიბოს. Ჩემთვის პირადად როგორც ერთი დეპუტატსაც ძალიან მნიშვნელოვანი იყო ის კანონპროექტი რომლის ინიციატორი მე გახდი და რომელიც შეეხებოდა წმენის თავისუფლებას საქართველოში. Ასევე ნახსენდება რა თქმა უნდა 2008 წლის აგვისტო მაშინ იცით რომ იბომბებოდა ჩვენი დედაქალაქი საქართველოს სხვადასხვა კუთხეები და ადამიანები ლაპარაკობდნენ რომ სამხედრო შესაძლებელია დაიბომბოს საქართველოს პარლამენტის შენობა. მიუხედავად ამისა იმ დღეს როცა ხდომა იყო მოწეული, პრაქტიკულად უკლებლივ ყველა დეპუტატი მოვიდა პარლამენტის დარბაზში. აქ ამ შემთხვევაში ოპოზიციაც სახელმწიფო გუნდის წარმომადგენლებიც. როგორია დღევანდელი საქართველო ნაციონალური მოძრაობის 9 წლიანი შეუზღუდავი მმართველობის შემდეგ? დღევანდელი საქართველო ტერიტორიული მთლიანობის თვალსაზრისით ჩვენ არ გვაქვს არანაირი გარღვევა და ვითარება სამწუხაროდ დეგრადაციისკენ არის პრობლემის გაუარესებისკენ არის მიმართული. ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებაში მოსვლამდე არ იყო იმაზე მძიმე ვითარება, რომელიც არის დღეს. Სწორედ ასე შეაფასეს დეპუტატებმა გამვლილი 4 წელი, ანუ 4 წლიანი მუშაობა მეშვიდე მოწვევის პარლამენტისა და მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ 60-დღიანი მასტკერი მესამე მოსმენით უკვე ოფიციალურად დამტკიცებულია და იგი ამოქმედდება მას შემდეგ, რაც პრეზიდენტი გამოაცხადებს არჩევნების ოფიციალურ დღეს და უკვე ოფიციალური დღის გამოცხადებამდე 60 დღით ადრე დაიწყება წინასაარჩევნო კამპანია და სწორედ ამ წინასაარჩევნო კამპანიის პერიოდში უკვე იქნებიან ვალდებულები საკაბელო მაუწყებლები საკუთარ სამაუწყებლობაზე. ჩართონ ყველა მაუწყებელი. ეს გადაწყვეტილება პარლამენტმა მიიღო იმ მიზნით, რომ საზოგადოებას ჰქონდეს განსხვავებული ინფორმაცია და გააკეთოს ინფორმირებული არჩევანი. მადლობა ნოდარ, პარლამენტიდან დღეს ნოდარ ჩაშუა საუბრობდა.